Камарджо Васпатона. Ის ვინაა ეს რაში რომ წამოჯიმული? რა ვიცი მე, ვიღაცა მანიშვილი ვარ, უარისტო მოაჩვენე. არისტო? ხო. რაო, რა ვინდა? რა ვიცი მე, რა უნდა? გასვევი და შვილი მას გეიძახისაც უფრო ხშირად მოვალე. ვახშამი ესაჯირო ბატონო, ვახშამ. რა ვახშამი უნდა? ზეროხას დაუკლა, არ უნდა. ვინოხერია, პეშე პეშე რა გადაუძია? არისტო მოაჩვენე. აბე სერაფიო, თუ კაცი ხარ, სასხა ქათამინახე ერთი. დეიჭირე და მეიყვანე. კათამი კი არა, ის დაუკაზით კიდე. აბა ხმელა ჭადი და ლობიო მიუტანო, უცხო ადამია. აღარავის რიდებით, ხო? აღარავის იქცხენია. წადი მიქცხენია, მეორე კათამი დაიჭირე, სიკვდილია. ასე გამოჩენება იქნება? აქ შიხ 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 ти აგე აუჯახი მაინც გეხარ და წეული ჭირიანი კაცის გულისთვის არ ამომხადა სული შეშე გაჩვერა დამბადებელმა კაცოც მე მოდი მე ო არ შეგვამჩნიო რა მე თუ არა გეხარდება დამნადირებს აი ა ო არისტოს გაუმარჯოს არისტოს გაუმარჯოს მეც გაუმარჯოს ვებს კაი გამარჯობა. ეი ცარი, ბატონ სამანიშვილი, აზნაურიშვილი. ძმები ბრეგაძეები, აზნაურიშვილები. დიდაცასიაონო, ჩასიაონო, ჩემო ბატონო.